Ես ֆրակցիա Քարտուղիոսեմա Ռեսպուբլիկելեմիս սախելիտ կամա Խավատոյին Թամար Կորձայիա։ Կոլեգեբո, ჩვენ დაგვრჩა უმცირესობის და უმრავლესობის გამოსვლა და შემდეგ კენჭისხრები, ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ყველა დარბაზში მყოფ კოლეგას, რომ შემოგზანდნენ კენჭისხრის დარბაზში. საკითხის განხილვის დასრულებისთანავე იქნება კენჭისხრები. გთხოვთ ქავატონ თამა. მოგესალმებით. დღეს მნიშვნელოვანი დღეა პარლამენტში, იმიტომ რომ პარლამენტი კვლავ ხილავს სისტემური რეფორმის საკითხებს. დიახ, სწორედ ამ პარლამენტმა დაიწყო სისტემური რეფორმები საქართველოში და მისი პირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო სწორედ ის, რომ დემოკრატიული მოდერნიზაციის პროცესში მან ყველაზე მნიშვნელოვან საკითხად გადაწყვიტა შინაგან საქმეთა სამინისტროს და უსაფრთხოების სამსახურების ერთმანეთისგან გამიჯნა. რატომ ვთვლით ამ შემთხვევაში უმრავლესობა ჩვენ რესპუბლიკელები და მათ შორის მეც თამარ კორძაია, რომ ეს პროცესი არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ საკანონმდებლო ცვლილებებმა შექმნა რეალურად ახალი უსაფრთხოების სამსახურის შექმნის საფუძველი. კანონი იძლევა ყველა შესაძლებლობას იმისათვის, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ მტკიცედ, ურყევად და უკან მოუხედავად გააზრებულად თქვას ნაბიჯი საბჭოთა წარსულზე. სწორედ ამ პარლამენტმა შექმნა იმის შესაძლებლობა ყველა წინამორბედისგან განსხვავებით, რომ ჩვენ დავამტკიცოთ, რომ არავითარი საბჭოთა წარსული ჩვენთვის არ არის მისაღები და ჯიუტად, ასევე მყარად, მტკიცედ ვადგავართ ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. დიახაც, უსაფრთხოების სამსახურის უპირველესი მოვალეობა და მისი მომავალი ხელმძღვანელის უპირველესი მოვალეობა შექმნა სისტემა, რომელიც შეესაბამება ევროპულ და ევროატლანტიკურ თანამედროვე სისტემებს. დიახ, ამ რეფორმის ნაწილია ის, რომ საქართველოში არიარსებებენ ODR-ები, ეგრეთ წოდებული ODR-ები და ჩვენ ველოდებით მაგალითად გამჭვირვალე სისტემის ფარგლებში გამოქვეყნებას იმ ინფორმაციის, თუ რამდენი ODR-ი მუშაობდა და განთავისუფლდება 1 აგვისტოს შემდეგ. დიახ, პრაქტიკამ უნდა აჩვენოს ის, რომ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებულმა ცვლილებებმა დაიწყო რეალური მუშაობა და შექმნა რეალური პირობები იმ მიზნისათვის, რისთვისაც დღეს ვიბრძვით ჩვენ აქ, დღეს ვიბრძვით ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებში, დღეს იბრძვიან ჩვენი ჯარისკაცები საერთაშორისო მისიებში, იმიტომ რომ ქართველი ხალხის მისწრაფება იყოს შესრულებული. დიახ, თუ ჩვენ დღეს კანდიდატს მოვთხოვთ იმას, რომ მან ურყევა დაიცვას კანონი, ამ მოთხოვნის ნაწილია ის, რომ მუნდირის გადაშენა არ უნდა ნიშნავდეს მის თანამშრომელთა რიგებში უკანონობაზე ხელის დაფარებას. ეს არავითარ შემთხვევაში არ მოეთხოვება არც უსაფრთხოების სამსახურის უფროს და არც ერთ ხელისუფალს, რომელიც მოვა საქართველოს ხელისუფლებაში. იმიტომ რომ ეს დარჩა ჩვენი ქვეყნის სამარცხვინო წარსულად და მე იმედი მაქვს, რომ არასოდეს არ განმეორდება. წინააღმდეგ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ საქართველოს პარლამენტის წევრები ამოიღებენ ხმას ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მე ვეცდები, რომ რაც შეიძლება მოკლე ვიყო ჩემს გამოსვლაში, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი იმას, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პირველი ნაბიჯები. ამას უნდა მოყვეს მნიშვნელოვანი რეფორმები და რეალური რეფორმები სხვა სტრუქტურებში, სხვა სამართალდამცავ სტრუქტურებში. ასევე პროკურატურის რეფორმა, რომელიც ასევე უნდა იყოს რეალური და გამჭვირვალობის პრინციპებზე და ანგარიშვალდებულების პრინციპებზე დაფუძნებული. დიახ, როდესაც უსაფრთხოების სამსახურის უფროსს ვნიშნავთ 6 წლის და მისი ანგარიშვალდებულება
და მისი საქმიანობა არ არის მიმული არც საპარლამენტო ციკლს, არც საპრეზიდენტო ციკლს და ასე შემდეგ, ეს გაცილებით უფრო ზრდის ამ თანამდებობის პირის პასუხისმგებლობას, მის ვალდებულებას ქართველი ხალხის წინაშე, რომ სწორედ დემოკრატიული, რომ სწორედ დასავლურ პრინციპებზე აგებული უსაფრთხოების სამსახურის სისტემა შეიქმნას. რა თქმა უნდა, ეს გზა არ იქნება იოლი და მარტივი, მაგრამ როგორც ბატონმა ვახტანგმა ბრძანა, საქართველოს პარლამენტი მზად არის ამ პროცესში იყოს უსაფრთხოების სამსახურის გვერდით და აუცილებლობის შემთხვევაში შეიტანოს და განახორციელოს დამატებითი საკანონმდებლო ცვლილებები. რაც შეეხება პრაქტიკას, ჩვენი დაბეჯითებითი ცხოვნაა ბატონო ვახტანგ, რომ ODR-ებს რაც შეეხება, იმიტომ რომ დღეს არსებობს ესეთი მოსაზრებები, რომ ODR-ების ინსტიტუტი კი არ გაუქმდა, მოდერნიზაცია ხდება და ასე შემდეგ. ჩვენი დაბეჯითებითი ცხოვნაა, რომ თქვენი დანიშნვისთანავე გამოაქვეყნოთ ინფორმაცია, რამდენი ადამიანი სწორედ ODR-ი საერთო რაოდენობით რამდენი იქნა, თქვათ ასე, განთავისუფლებული, ან რამდენმა დაკარგა კანონის ამოქმედების შემდეგ სამსახური. ასევე საბჭოთა წარსულთან დამშვიდობების უკეთ გააზრებისთვის ჩვენი თხოვნაა, თქვენს დაქვემდებარებაში გადმოდის თავისუფლების ქარტიით შექმნილი ანტიტოტალიტარული კომისია, რომლის ამოქმედებაც ასევე სასიცოცხლო საკითხია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შეკითხვას გაეცეს პასუხი საზოგადოების წინაშე და საკმაოდ სერიოზული პასუხები ჩვენს წარსულთან დაკავშირებით. ამას ითხოვს და ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენი მომავალი განვითარებისთვის, ჩვენი მიზნების სრულყოფილად შესრულებისათვის. დიდი მადლობა.